საქართველოში შენ ერთი მაინც არე თქვი როგორც იტყვიან სხვები შეგებრალება თვითონ კაენიც თუ კი პოეტის ქვია სახელი ოხ ჩემი სული ბევრს აიმონებს მეგობრები კი არ მეყვარება სხვა გართიბადის დღეებს იგონებს ჩამავალ მზეთა მფლობიარება გიგზავნი ამ წინგს როგორც ოდესმე მომქონდა შენთან წიგნი პირველი შენმა ღიმილმა უბო როდესმა დაინდოს წიგნი და შემწირველი